საჯარო სივრცეში ადამიანები ხშირად იტყვევიან, ყველაზე მეც კი ტყვიან პოლიტიკოსები, ექსპერტები და ჟურნალისტები. ეს არის გადაცემა, რომელშიც ჩვენ დავადგენთ რესპონდენტის რეალურ პოლიტიკურ ორიენტაციას და მის შეხედულებებს ფუნდამენტურ საკითხებზე. საგანგებო შედგენილ შეკითხებზე გულწრფელი პასუხის გაცემის შემდეგ, გადაცემის ბოლოს, სპეციალური ალგორითმის მეშვეობით, თქვენ დაინახავთ პოლიტიკოსების ნამდვილ სახეს. ის, რაც იმალება მორგებული ნიღბის ქვეშ, შესაძლოა ამ ნიღბის პატრონისთვისაც კი სიურპრიზი აღმოჩნდეს. თქვენ უყურებთ პოლიტიკურ დეტექტორს. დღეს ჩვენი სტუმარია თბილისის საკრებულოს წევრი ბექა დავითულიანი. დიდი მადლობა, ბექა, საღამოშვიდობისა. ზათახართ, რომ მიგაერთოთ დეტექტორს. დაგვართ მივართ დეტექტორს და ნახოთ რამდენად უცხელია. სანამ დავიწყეთ, ჯერ უნდა გითხოთ, თქვენ თვითონ როგორ ხედავთ საკუთარ თავს, კონსერვატორი ხართ თუ ლიბერალი? მოდი, რახან გულწრფელები უნდა ვიყოთ და რახან პოლიტიკოსები ხშირად იტყვებიან, მე ჯერ იმველში არ შევსულარ, იზოლებული ვიყო რაღაცებს დავიავარი და ამიტომ არ დავაფიქსირებ და ბოლოს ერთად გამოვთვალოთ რა. არ დავაფიქსირებ. ალბათ უფრო ლიბერალი. მე მარცხენა თუ მემარჯვენე? მოდი მაგებს არ ვიტყვე, რომ არ შევიბოჭო და უფრო გულწრფელი პასუხები გაქვს. კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ. ისე იგი მე წაიკითხავ თქვენ დებულებებს, თქვენ უნდა მითხრათ ხო ან არა, ეთანხმებით ან არა. კი ბატონო. პირველი. ნატოში გაწევრიანება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის წინაპირობაა. ნატოში გაწევრიანება საქართველოს უსაფრთხოების გარანტიაა და წინაპირობა შეიძლება იყოს გრძელვადიან პერსპექტივაში. ეხლა ალგორითმს გაუჭირდება გამოთვლა, იქ უნდა ჩავსვათ ან ხო ან არა, პლუს მინუსი. ნატოში შესვლა ჩემი აზრით არ არის გარანტია აბსოლუტური და ჭეშმარიტი, რომ ჩვენ ნამდვილად დავიბრუნებთ აფხაზეთს, თუმცა ვფიქრობ, რომ არის გარანტია უსაფრთხოების. ამ სტატუს კვოსთვის გარანტია, რაც ახლა გვაქვს. ამ სტატუს კვოს გარანტია და წინაპირობა იმის, რომ იქნება რაღაც აღმავლობა, რომელიც მე შერიგების პროცესს შეუწყო. კი ბატონო. მარიხუანის მოხმარება უნდა იყოს ლეგალიზებული. პირველივე დღიდან, როდესაც დეკრიმინალიზაციაზე საუბარი წავიდა, მე ვიყავი დეკრიმინალიზაციის წინააღმდეგი, იმიტომ რომ ვამბობ, რომ დეკრიმინალიზაცია ლეგალიზაციის გარეშე ნიშნავს პრაქტიკულად დაკანონებულ მოხმარებას ამ ნივთიერების, რომლის რესურსის თანხები მიდის კრიმინალის და მიდის სავარაუდოდ ვიღაც არაფორმალური ადამიანების ხელში, რომლებიც რაში გამოიყენებენ, არ ვიცით. ამიტომ თუ არის რაღაც დეკრიმინალიზებული და ამ შემთხვევაში მარიხუანა, ჯობია იყოს ლეგალიზებული, იმიტომ რომ იყოს მკაცრი კონტროლი გავრცელებას. აჰა, კიდე რას ფიქრობთ, რა პლუსი ექნება მარიხუანის ლეგალიზაციას? ლეგალიზაციის პლუსი რთულად სათქმელია. საკონსტიტუციო. აი, მაგალითად, მაგალითად ვთქვათ, ეს გაზრდის ექსპონენციურად ტურიზმის ეკონომიკური ეფექტი ექნება ცალსახად დადებით ჩემი აზრით. მარტივი რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი, რომ რეგიონში ვიქნებით პირველები, ვისაც ეს გვექნება და რეგიონიდან ტურისტებს მოვიზიტოთ, თუ შევძელით ექსპორტირება წარმოების და ამის რაღაც რეგიონში, რომელსაც არ აქვს რესურსი, მაგალითად სოფლის მეურნეობის პროდუქცია გაიტანოს ექსპორტზე და ამ წუთას არ მუშაობს ის, ანუ არ აქვს ეკონომიკური აქტივობა განსაკუთრებული და ოაზის კულტურა არ აქვს რომელიმე რეგიონს, იმ მასშტაბში შეიძლება რეგიონის დონეზე რომ დავუშვათ ამის წარმოება, ამ რეგიონზე კონდეს ძალიან, ასე ვთქვა, დადებითი ეფექტი, იმიტომ რომ ეკონომიკური აქტივობა იქნება. ამასთან ერთად ექსპორტზე გასვლით, გონია რომ საბიუჯეტო შემოსავლების და ზოგადად ხალხში ფული მნიშვნელოვნად აკუმულირდება დამატებით და იმ პირობებში, როცა ჩვენ ამ წუთის მონაცემებით არ გვაქვს, ასე ვთქვათ, დამატებითი თანხები იმისთვის, რომ რაც ერთი შეხედვით განვითარებადი ქვეყნისთვის ფუფუნება ის თემებზე დავხარჯოთ, მაგალითად როგორც არის უმაღლესი ხარისხის განათლების მიიღება ჩვენი მოქალაქეებისთვის, ისეთი როგორიც არის უმაღლესი განათლების აქ დანერგვა და ხარისხის აწევა, როგორიც არის თუნდაც სპორტული გამაჯანსაღებელი კომპლექსების და ინფრასტრუქტურის მშენებლობა და იგივე ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა ამ ნაწილში. ჩემი აზრით, მარიხუანა თუ ოდეს მე ლეგალიზაცია მოხდა, სწორედ ესე მიზანმიმართული ტრანშებივით უნდა დაიხარჯოს გარკვეულ დარგებს. ეს იგი შემოვა ფულდეს, ფული მოხმარდება კარგ რაღაცას. ეს ფული უნდა მოხმარდეს. ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ეს ფული უნდა მოხდეს, მოხმარდეს განათლებას, ეს ფული შეიძლება მოხმარდეს მძიმე ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლას და ასე შემდეგ. უნდა იყოს მიზნობრივი ჩემი აზრით. კაი, ეხლა ესე შევხედოთ საქმეს. ნუ ფაქტია, რომ დღეს ხელისუფლებას ორი მხრიდან უტევენ, ხო, რაღაც 20 წელს შუა უტევენ ლიბერალები.
არასაკმარისი ლიბერალიზმისთვის და უტენო კონსერვატორები არასაკმარისი კონსერვატიზმისთვის. ამ შემთხვევაში თუ მოხდა ლეგალიზაცია, ხო არ ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ხელისუფლება მოსისხლე მტრად გადააქცევს კონსერვატიულ ფლანგს? ეხლა ნახეთ, მე მეცელს გეტყვით, კონსერვატიული ფლანგი შეიძლება გადააქცევს მოსისხლე მტრად, თუ კარგად არ განუმარტავთ ეს რატომ ხდება. და მეორეს მხრივ, იგივე ლიბერალები შეიძლება არ იყვნენ კმაყოფილები, თუ არ განუმარტავთ ზუსტად რას ვაკეთებთ. ლეგალიზებას ასე მკაფიოდ, უნდა ამ ლიბერალურთას ლეგალიზება, მაგრამ ეს მათი კატეგორიული და პირველადი მოთხოვნა არ არის. Ну, ყველაზე აქტიური ჯგუფების, ისინი უფრო ამ ასე ვთქვათ, არსებითად ითხოვენ შეხედულების დაფიქსირებას, ჩვენ ნარკო მომხმარებელი მიგვაჩნია თუ არა, ასე ვთქვათ, ამ სცენით შეპყრობილ ადამიანად თუ კრიმინალად. ესენი ეხებიან უფრო ასე ვთქვათ, მძიმე ნარკოტიკის პრობლემურ მომხმარებლებს. მარიხუანას ნაწილში დეკრიმინალიზაციის შემდეგ მათთვის ეს თემა აქტუალურია, მაგრამ არაპირველ ხარისხოვანი, ძირითადად აქტიური ნაწილისთვის ვამბობ. რა თქმა უნდა, ლეგალიზაცია მათთვის მისაღებია, თუმცა არ არის პირველადი მოთხოვნა. ჩვენ თუ კრიმინალის ნაწილში სანქციები და ასე შემდეგ ესეთი მკაცრი დავტოვეთ, როგორიც დღეს არის, ალბათ ლიბერალური ფრთა იმაზე დაგვარტყავს, ძიმე ნარკოტიკების მოხმარების ნაწილში და არა ამ ლეგალიზაციას უბრალოდ გაატარებენ, თუ ესეც მოხდა. ხოლო კონსერვატიულ ფრთას ყველა შემთხვევაში, თუ კარგად არ განუმარტეთ ეს რატო ხდება და ეს თუ მოხდა, მოხდება მხოლოდ იმის გამო, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით დღეს 70 გრამამდე გამომშრალი მარიხუანა და 150 გრამამდე ნედლი მარიხუანა, მათ შორის კულტივაცია გარკვეული რაოდენობით მარიხუანის, არის პრაქტიკულად დეკრიმინალიზებული. დეკრიმინალიზაცია ნიშნავს იმას, რომ ყველა, ვისაც ამის სურვილი აქვს, მოიხმარს და პოლიცია ამ ადამიანის მიმართ სისხლის სამართლის დევნას ვერ აწარმოებს. ანუ ეს არსებობს, მაგრამ სახელმწიფო თვალსხურ არ აღიარებს, რომ არსებობს, არ დარეგულირებს. ეს შეიძლება მოხდეს ბავშვის ხელში, ეს შეიძლება მოხდეს ადამიანის ხელში, რომელსაც რატომღაც რაღაცის გამო მომავალს შეიძლება აეგრძელოს ლეგალიზაციის შემთხვევაში და ასე შემდეგ. თუ ოდესმე მოხდა ლეგალიზაცია, არასრულ წლოვანზე გადაცემა ამისი, ჩემი აზრით, უნდა იყოს აუცილებლად სისხლის სამართლის დანაშაული. თუ მოხდა ლეგალიზაცია, აუცილებლად მკაცრი კონტროლი უნდა წესდებოდეს გავრცელებაზე და ამ პირობებში შემოსავლების გაზრდაც შესაძლებელია, რაც არის ალბათ კარგი მომენტი. კი ბატონო. ქართული ჯარისკაცები უნდა მონაწილეობდნენ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში. ჩვენ ისტორიულად რა შევხედოთ, ყოველთვის მონაწილეობდით რაღაც მისიებში. სხვის ომებში. სხვის ომებში, რომელიც იყო დამპყრობლური და სხვის ომებში, რომელიც იყო თავდაცვითი ვიღაცისთვის. გააჩნია ჩვენი პოლიტიკური ამოცანა რა არის. ამწუთას ჩვენთვის ამოცანა არის, რომ ჯარი გვყავდეს ფორმაში და ჩვენ ვიყოთ საერთაშორისო რაღაც ცივილური სამყარო, ამ საჯარისო ნაწილების ორგანული შემადგენელი. ამ ამოცანისთვის ეს სწორი პოსტულატია ნამდვილად. თუ გვექნებოდა სხვა ამოცანა და ეს ამოცანა ჯერ არ ჩანს ჰორიზონტზე, ნუ სხვანაირად ეს იგი, როცა მოდის ესეთი შეკითხვა, რომ რას ვიღებთ ჩვენი ბიჭების მსხვერპლის სანაცვლოდ, თქვენ გაქვთ პასუხი, ჩვენ ვიღებთ, ესე იგი, ა, ვიღებთ იმას, რომ ჯარი მუდმივ საბრძოლო მზადყოფნაში და ფორმაშია, და ბ იმას, რომ ჩვენ ვართ რაღაც დიდი გლობალური პროცესების მონაწილე, ცივილიზებული მხარეს. ცივილიზებული მხარეს ეჩვევა და აღიქვამს, მე რაღაც ბუნებრივ პარტნიორად, რაც ჩვენ ახლა გჭირდება რეალურად. და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს სხვერპლი თანაზომადია ამ ამოცანაში? ძალიან რთულია ახლა ვთქვათ, როცა კონკრეტული ადამიანების სხვერპლია, რომ თანაზომადია. ეს მათი, ასე ვთქვათ, მისიაში მონაწილეობა პოლიტიკურად განსაზღვრულია, რომ ჩვენ ეს გჭირდება. მერე თითოეული ჯარისკაცი თავისი შინაგანი განწყობიდან გამომდინარე აკეთებს ყოა მარჩევანს. დავალდებულებით, როგორც წესი, არ ხდება ამ ადამიანების საერთაშორისო მისიაში განწესება. და ამ ძიმე ტვირთს, რომელსაც მე ვერ ვიტყვი, რომ ეხლა ერთი ადამიანის სიცოცხლე ჯერ 18, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეა პირველ რიგში უმთავრესი ღირებულება, ხო? ამ არჩევანს პრაქტიკულად თითოეული ადამიანი თვითონ აკეთებს და დასაფასებელი და პატივსაცემია ნამდვილად მათი ეს არჩევანი.
ესენი არიან საქართველოს გმირები, იმიტომ რომ კვდებიან ავღანეთში, მაგრამ კვდებიან საქართველოს ეროვნული ინტერესების. კვდებიან თავისი ქვეყნის ინტერესების. ადამიანების დაყოფა სვეტებად და გოიმებად უფრო სწორია, ვიდრე კონსერვატორებად და ლიბერალებად, ან მემარცხენე მემარჯვენეებად. სწორის რა გითხრათ, მაგრამ საქართველოსი უფრო რეალური ყოფილა. თუმცა ადამიანების დაყოფა ალბათ ჯამურად არასწორია, იმიტომ რომ როგორც არასწორად ყო ლიბერალებს და კონსერვატორებს ისევე გაუგებარი კრიტერიუმებით იყოფა ხშირად ასე ვთქვა ფშყალებში სვეტები და გოიმები. თქვენ მიგაჩნიათ რომ საქართველოსი არის კიდევ უფრო დაგვაგორდა თბილისში და კიდევ დააკონკრეტებთ ცენტრალურ უბნებში თბილისის არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც შეიძლება არ არის, თქვა, არ გამოირჩევა სამოქალაქო აქტივიზმით, მაგრამ მათი განწყობები ხშირ შემთხვევაში ახდენენ მთლიანად ეროვნული პოლიტიკის ფორმირებას. და ეს სწორედ ის ხალხია, ვინც ყოფს საზოგადოებას სვეტებად და გოიმებად. წინა კითხვიდან გამომდინარე ორივეს ერთად შევაჭრებთ. ერთი. არა, ეს დამატებითი შეკითხვაა. ხო, დამატებ, კი ბატონო. სვეტებად და გოიმებად დაყოფას რო კრიტერიუმი არ აქვს, შანს რამდენიმე რამ. რა არის ჩვენთვის გოიმობა, ხო? ნუ ებრაელებისთვის გოიმობა სხვა იყო და დღეს გოიმობა დაერქვა რაღაც ასე. ებრაელებისთვის გოიმი ნიშნავს არა იუდეველს. დაახლოებით, ხო? ჩემთვის გოიმობა არის ალბათ არაავთენტურობა. არაავთენტურები, ეგრეთ წოდებული თავის თავს ვინც სვეტებს ეძახის, ესენი ძალიან ხშირად არიან. და ნუ ვისაც ისინი გოიმებს ეძახიან ისინი. არაავთენტურობაა გოიმობათ, რომ თავისთავად რომელიმე პროვინციაში და სადმე სოფელში ცხოვრება ავტომატურად არც ერთს ნიშნავს და არც მეორეს. მე აღმოსავლეთ თიანეთში მინახავს ადამიანები ისეთი, რომ თბილისში არ მინახავს გავსი ოდნავ მიახლოებულიც კი მათ ასე ვთქვათ სვეცგობას. ამას ხო რაღაც შინაგანი სიდარბა ისლე თუ ქვია, ეგ სხვა რამე. და შინაგანი სიდარბა ისლე არ გააჩნიათ ზოგს პროვინციაში, ზოგს არ გააჩნიათ თბილისში, ამიტომ ამას გეოგრაფია არ გააჩნიათ და თან არასწორი სახელდება, მე მგონია სვეცგობა და გოიმობა კიდე სხვა რაღაცა უნდა დავარქვა. კი ბატონო.